იოგას აკადემია რეკომენდაციის საშუალებით აღმოვაჩინე. მთავარი მიზეზი და სურვილი იყო ის, რომ ჩემი პრაქტიკა უფრო სიღრმისეული გამხდარიყო. მინდოდა იოგა არა მხოლოდ ვარჯიში, არამედ როგორც სისტემა ისე შემეცნო. ველოდი, რომ ძირითადად ფიზიკურ ტექნიკაზე ვიმუშავებდით, თუმცა პროცესში აღმოჩნდა, რომ თეორიული და ფილოსოფიური ნაწილი ისეთივე საინტერესო იყო, როგორც პრაქტიკული. მოლოდინმა გაამართლა იმ კუთხით, რომ იოგა უფრო ფართო ჭრილში დავინახე. ყველაზე მეტად ის მომენტი დამამახსოვრდა, როდესაც პირველად ვიგრძენი მედიტაციის და სუნთქვის რეალური გავლენა ჩემს მდგომარეობაზე. პიროვნულად უფრო მეტად დისციპლინირებული გავხდი, პროფესიულად უფრო მეტად მივიღე მყარი ბაზისი, რაც თავდაჯერებულობას მაძლევს, რომ ეს ცოდნა სხვებსაც სწორად გავუზიარო. შთაბეჭდილება, რა თქმა უნდა, დადებითია. მისგან მიღებული ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის მიდგომა, რომ იოგა არ არის დოგმა, ის არის ცოცხალი პროცესი, რომელიც ინდივიდუალურ დაკვირვებას საჭიროებს. ფორმატს და ტემპს რაც შეეხება, ფორმატი საკმაოდ კომფორტული იყო, ტემპი ინტენსიური, მაგრამ თანმიმდევრული, დატვირთვა ადეკვატური აღმოჩნდა, თუ სისტემატურად მუშაობ, პროგრამა სრულიად დაძლევადია. დღეს იოგას აკადემიას ვხედავ როგორც სივრცეს, სადაც ხარისხიან ცოდნასთან ერთად სწორ ღირებულებებსაც ეზიარები. აკადემიას გამოარჩევს სიღრმისეული მიდგომა. აქ აქცენტი კეთდება არა მხოლოდ ვიზუალურ მხარეზე, მთავარია შინაარსი, სიზუსტე და ის ფილოსოფიური საფუძვლები, რაც სამწუხაროდ ბევრგან იგნორირებულია. ვურჩევდი, რომ არ დააყოვნოს, თუ გრძნობენ, რომ მხოლოდ ფიზიკური ვარჯიში აღარ აკმაყოფილებთ და მეტი სურთ, ეს კურსი საუკეთესო გზაა საკუთარი თავის შესაცნობად. ვასრულებ ამაღლებული განწყობით, მადლიერების გრძნობით. სამომავლოდ ვგეგმով, რომ მიღებული ცოდნა პრაქტიკაში აქტიურად გამოვიყენო და გავაგრძელო ამ მიმართულებით პროფესიული განვითარება.